გამარჯობა ჩემო მეგობრებო, დღეს მე გადავიღებ Minecraft Survival ჩემ ძმასთან ერთად. ახალი სკინები გვაქვს, აბა მოგწონთ ჩემი სკინი და ჩემი ძმის სკინი. ამ სკინი ძალიან მაგარია, მე ძალიან მომწონს. მე ავაწყე, ჩემ ძმა კიდე თავისი აწყო. რა ვიცი მე ჩემ სკინზე რაღაც. ცუდად ავაწყე, რა ვიცი. დაწერთ კომენტარში, ცუდად ავაწყე თუ კარგად ავაწყე, ანუ დაწერთ რა კომენტარიაში. და თუ არ მოგეწონათ ეს სკინი, დადისლაიქეთ, ან დაწერეთ კომენტარებში და თუ მოგეწონათ, ლაიქი მიაცით და დაწერეთ კომენტარებში. ჩემი ძმის ასევე. ჩემი ძმის ვიდეოზე, ჩემი ძმის ვიდეოზე. ესე იგი, აი, როგორ სკინი გვაქვს მე და ჩემ ძმას. ჩემი ძმა, ანუ აფუკზე კი არა. ასე რა გაქვს ახლა მაგ მოტელი და აქ შემიძლია სხვანაირი საწოლები ახალ ვერსიებში დაემატა. აი აქ ხელში დაჭერა შეგვიძლია, მაგრამ არ დაჭერა შეგვიძლია. მაგრამ შეგვიძლია მარტო ის არის და რაღაც ანუ რაღაც მაგითის პუნქტი თუ რაღაცა ესეთი და მაგით დაჭერა შეგვიძლია მარტო ის არის და ეგ ძალიან ცუდია რომ რაღაც ტოცის ხელში დაკავება არ შეგვიძლია. ახლა კიდე დაგროვდით ჩემო მეგობრებო. და ჩემო მეგობრებო. ბოდიში, შევარ, კაი, ესე იგი არ ვიცი რა ხდებოდა, ჩემ ძმამ სკინი ამოჩერა და ნივთი დაკარგა და რა უნდა გითხრათ, სამწუხარო ამბავი. სამწუხარო ამბავი. ჩვენი ალმასები ალმასები ჯერ ბოლოს რომ არაფერი არ ქონდა. არაფერი არ ქონდა. გავაკეთეთ ხმალი, რომელიც ამასრვაცია და შეხედეთ, ალმასები აღარ გვაქვს. მე გავაკეთე ალმასის ხმალი დამეწვა, შემთხვევით დამეწვა. ხო და შემთხვევით დამეწვა მაგის. ხო ეს მოჯაჯურებული, ხო, ეს მოჯაჯურებული სკელეტონმა მოგვცა. სკელეტონი, ხო. ნამდვილ ფიალი გვაქვს ერთი ისა და ჩემი ძმა რაზე მიტყავს, არ ვიცი, კაი. მოდი საჭმელს ავიღებ აი ამას. ასე, მოდი აქ ვედრო ვუკეთებ ანუ ვედრო. ხო, სად არ ადო სად კა ბიჭო. ახ ბიჭო, ბიჭო. გავიღოთ ესე იგი ჩვენ ეს საჭმელი და აქ ესა. დავიდეთ ეხლა გარეთ, ხო კი სხვა ვიდეო რომ ხო გაიფუჭდეს, ახალი ხმალი გავაკეთე. სად საწოლიდან მაღაროები გამოგვერია, ასეთ ქვას. ანუ იმ მაღაროში ვსუპარობდი, არ მიმანიერებია, მაგრამ ანუ აი ხა მეძარება მერე იქნა წახვიდე, მოხვიდე იმას, რა. აი აქ სადმე ვიპოვოთ, მოდი მაღარო. ჩემი ძმის ხმალს ვერ მოისმენთ, იმიტომ რომ ანუ ვერ მოიცით რა. გაფუჭდა მიკროფონი. გავიდა. რაზე გახვედი? აა ბიჭო, კაი რა, შემო. გარგული? სად გადავხდი? რა მდება? კაი, მე წავედი სახლში რა. აი აქ მაღაროს ვერ ვიპოვებ, იმიტომ რომ ძალიან მე ხანდახან მე სულ კუნძულებზე ხვდები და კუნძულებზე მაჩენ, ანუ რო შევქნი იმას, რა ქვია, რა ქვია, სამყაროს მაინკრაფტში ეგრე კუნძულებზე მაჩენს, არ მივარჩენ რა, მომშივდა. აბა გაჩენთ ყველაზე მაგარ ამას. ესე იგი, ჭამოთ ჯერ. წავიდეთ, წავიდეთ, აი ჩვენი ხეები, შეხედეთ რა გავათენეთ და დაგრუნდებით. ხო ეს ახალი ვერსია, როგორც სხვადასხვა საწოლები რო დაემატა, სხვადასხვა ბლოკები, ქვიშები, უფრო ლამაზი კიდე რაღაც ბლოკები და ასე შემდეგ. აი ეს საწოლი არის წითელი საწოლი. უკვე ანუ იქ თეთრი ვატყს რო ვაკეთებთ თეთრ, აი მოდი ავიღოთ, ესე იგი თეთრი, ეს სამი და ეს სამი. და ეხა ხო წითელი კაცი და ეხა კიდე რა. ეგ მწვანე ლურჯი, შავი, მწვანე, თუ რა ფერი არ ვიცი, ასევე ლურჯი და ასე შემდეგ, ისეთი მწვანე ნახეთ აი როგორც ფერებია. შემიძლია გავაკეთოთ ეხლა ერთ-ერთი, ანუ ეხლა წითელი აღარ გეძლება. მორჩა რა. ესეთი რაღაც დაიმატა. ხო და კიდე რაღაც ბლოკები, რომლის შოვნაც არ ვიცი სად შეიძლება მაგ ბლოკების, მაგრამ არ ვიცი სად შეიძლება დავიძინო. ეს ასე სახელი დაიმატა ეს თავს რო წერს და გათენდა კაია. ორ ლეველზე ვარ, არ გავივირო, მოკვდი. ენდერმენმა მომგრო. იმიტომ რომ რკინის არმორ მეცვა, ხო და ანუ მარტო ვიყავი და მომკლა რა. ორი ენდერმენი ვებრძოლებოდი ერთად და მოვკვდი. ხო, ესე ხელს გაჩვენებთ მეთქი გრიშკი. ეს ჩვენი დარგულია ეს ორი, ეს ჩვენი დარგულებია. ყველაზე მაგარი ხე. აი ეს. აი ეს ხე, აი ეს უნდა მოვჭრათ, იმიტომ რომ ანუ აი ეს ხე, აი ეს ხე, არა, აი ეს ხე უნდა მოვჭრათ. და რაღა ეს ხეც რა ვიცი. ვერ მოვჭრით. კიდე რა, აქ მიწები აქვს, იმიტომ რომ მიწა გვაქვს და გავასწორებ ამას აუცილებლად. აი ახლა შეიძლება გავასწორო ვიდეოში, იმიტომ რომ არ გიგონოთ რომ კრეატივიდან ვიღებ მიწებს, ანუ მიწებს კი არა, ანუ რამეს ვაკეთებ, დაიმონდებს კრეატივიდან მოვიღებ. ყველაფერს ვიდეოში გავაკეთებ. 48 მიწა. მიწა დიდ ჭუჭყიცა ინგლისურად, მაგრამ მიწა არ ვიცი. მიწას ეძახიან. აბა ჭუჭყიანი მიწა? არ ვიცი. ძირითადი ჭუჭყი. და მოავსოთ ესე. ბევრი მიწა გვაქვს, მაინც გვეყოფა, ჩემი აზრით გვეყოფა. ორი რამოდენიმე მიწები, დანარჩენი მიწები, ესე იგი რამდენიმე არ ვიცი, მაგრამ ერთ 7-13 მიწას ავიღებ. შევდივარ, არ ვიცი, აი მიწები ავიღეთ 1 2 3 4 5 10. 7 10. კაროჩე, ხა მიწებს ამოვაქცევთ, კაროჩე რა. ხო და შემდეგ და ხო. შემდეგ რა ვიცი რას გავაკეთებ. მაგარი ასე მოვიფიქრდა. ეს ხე უნდა მოვშალოთ, ეს მიწა, მაგრამ ძალიან ბევრი დრო დაგვჭირდება. იმიტომ რომ იმ საძილის მოვანგრიეთ აი ეს მთა. მთა კი არა, ანუ მე მთას დავძახი, აქ მიწები რო ყვავილი სამ მოვიდა? დიახ, მე დავიდა, არ ვიცი, ესე მე დავიდეთ რა. რამდენი მიწი და რაც ერთი მაღალოა ვიცი, მაგრამ მიწა გვინდა. დავიწყებ აუ, აიფონი. ხო, აიფონი. აიფონი კი არა ჩემო მეგობრებო, ტელეფონებში, ანუ მე მაქვს ახლა Huawei ტელეფონი, ვინც არ იცით, მაგრამ აი აიფონი არ მჩენია, აიფონს მჩენია Samsung Galaxy და სხვა ტელეფონები, იმიტომ რომ აიფონი აი ნაზი ტელეფონი, აი ქალისთვის არის ტელეფონი აიფონი, რა ვიცი. იმიტომ რომ ძალიან ნაზია და უნდა მორთულება სჭირდება რა. ანუ მე ეს ტელეფონი ჩემმა პატარა ბიძაშვილმა დააგდო ერთი 500ჯერ, მაგრამ არაფერი მოვიდა. და აიფონი რო დააგდო გატყდა. ხო. ეს მაღალი არ არის. არ ვიცოდი ეხლა გავიცოდი რა. ხო, აი ეს ის რო მთა რომ მოვანგრიეთ, აი ეგ რაღაც. ვერ გავაკეთეთ, ხო და ესე რაღაც ესე გავაკეთეთ რა. და ბუნებრივადაა. ახლა გამოვცვალე ჩემ იქნება სხვადასხვანაირი, ანუ რაღაც და მე რაღაც და ესე მომიბიძეს მიკროფონი და ანუ სხვანაირი ხმა აქვს, ხან სხვანაირი აქვს, ხან ბოხი ხმა აქვს, ხან ისე. ხო და ჩემო მეგობრებო, ეს არის არა ეს კი არა. ჩემო მეგობრებო, ანუ აქ დაემატა ასეთი რაღაცა, რომელსაც აი განახებთ ახლა ერთადით. კრაფტინგში რაღაცა უქრიეთ არაფერი არაფერი. ბუხარში არაფერი იმის გამოწვა? ა იწვება რკინა? რკინა იწვება? ხალხო. რკინის ხმალი იწვება? ეს იწვება? იწვება. მაგრამ ეს არ იწვებოდა ჩემი აზრით. რაღაც ახალი დაემატა, მეც არ ვიცი. მე არ ვიცი სად დაემატა ახალი. არ ვიცი სად დაემატა. მიუხედავები, რკინის ხმალი იწვება. ქვის ხმალი არ გვაქვს გამოწვევით. ანუ ამას იტყავს ხო არ ხო არ იწვება. არ იწვება ტყავი. ტყავი, ვიცი არ იწვება, ვიცი, მაგრამ ამას რომ გამოვწვა შეიძლება. აბა გამოვწვეთ. რკინის იმას მივიღებთ? მეყდავები? მართლა? ეს რკინა მივიღეთ ეხლა რკინის ნაწილი? მე მოდი მე მაინკრაფტი ხო არ არის, ხო არ გადმომეწე რაღაც, მოდი. ეს რკინის პატარა ნაწილია. შენ რკინა გავაკეთო? What the fuck is? ო, რა მაგარია, ე? ეს კი არ ვიცოდი, ჩემო მეგობრებო. ვაუ, მაგარია ძალიან. ურე, რა მაგარ რაღაც დაემატა? ბიჭო, რა მაგარი რაღაც დაემატა. ეპიკ რა, მაინკრაფტს ეპიკ. ისეთი რაღაც თუ დაემატებოდა, რაღაცაც არ ვიცი, ჩემო მეგობრებო, ესეთი რაღაც. მიზდება. აი, შეიძლება აქ დაგემშვიდობო, ჩემო მეგობრებო. და მოდი ნახვამდის, აქ დაგემშვიდობო და ნახვამდის. ხო და დაეგოთ ჩემი არხი, დალაიქოთ ვიდეოები, გამოწეროთ ჩემი არხი და დაკომენტაროთ, ხო. ეს არ ვიცოდი, ახლა დაემატა, მერე მეხსოვდება და ანუ რაც არ მჭირდება ბრონი ხოლმე გამოვწვავ და ეს. ახლა ნახვამდის.